ძალიან მინდა ბავშვებო, ვიდრე გახდებით დიდები, მერცხლის და ბეღურას გარდა კიდევ გაიცნოთ ჩიტები. ფისოს კლანჭებს და საბასთობს, გუშინ ბეწვზე რომ გადარჩა, მარდი დამოხერხებული, ეგ არის ჩიტი კაბარჭა. 1000 ხმაზე რომ ჭიქჭიქებს, საამოდ, როგორც ბულბული, იცით რომელი ჩიტია, კისერზე ჟღალი ბუმბულით, რიჟრაჟზე თითქოს ჯადოსნურ საკრავის არხევს სიმებსა, პრანწია ქვია, გალობით ბაძავს სულ ყველა ფრინველსა. ერთი ჩიტი კი აპრეხილ კუდს ვით მარაოს დააქნევს, ღობეში უყვარ შეძრომა და ღობე მძვრალად დაარქვეს. პაწია ჩიტი თუ შეგხვდათ, ბეღურას რომ ჰგავს იერად. გული კი ოქროსფერი აქვს, ჩიტი ქეროზა იქნება. ჩვენ ერთად ვცხოვრობთ ამ ქვეყნად, უფალმა ასე ინება. გაიცანით და გიყვარდეთ ბუნების ყველა ქმნილება.